ბატონ გურამ, რატომ მოგიხსნეს სოციალურ დახმარება სოცაგენტებმა? Რა შეგიფასეს? როგორც ჩანს, მანქანები კი ყავთ ეზოში, მაგრამ უბრალოდ როგორ ახსნით თქვენ? Რა რაღაცო? ეს რა არის ეს? რატომ მოგიხსნეს? ესენი კი მყავდა მე. ორივე. ეს შემდახედა ის სწორი საქმე მყავს მე. მეორე. მეორე. დიახ. მაგრამ აი არ მომხდა მე მოხსნილი, მაგრამ აი ეს რო შევიძინე, სამეცი მანქანა ვიყიდე, მე თქვი იქნება არ მომიხსნა დახმარება თქო. აი ეს ორი მანქანა შევიძინე. და ეს ორი მანქანა რა დგინოდათ რო შევიძინეთ ბატონო გურა? სოფელში მე ეს ქალაქში ვთქვათ კაცო, ქალაქში ერულოთ. ქალაქში ფულები მყავს, ჩამდივარ, ნახულო. ხოდა ის შევიძინე, მე თქვი არ მომიხსნა, თქო და არ მომიხსნეს ბიჭო. მაგრამ მე უფრო ამჯამებს ვაბრალი, მე მგონია. აი შეგეძლო ამჯამებს. ხალხი იძახი ჯამებს ხსნიანო. ასე ამბობს უყვება. მე მგონია მაგითო მომიხსნა. მაგრამ ადევეძებ რა რა ხა. ნეგატიურებულებს მიცონდა მე ადევეძებ. ანუ თქვენ გინდათ აგიხსნინონ ისევ სოციალური დახმარება, იმიტომ რომ ადევეძებ. შეერი ბზანდებით ხო როგორც აბა რა ნახევრა შეერ დავდივარ. ამა ბენზინი უნდა, საწვავი უნდა, ამბავი უნდა. აბა ისე კი ადივლის ეს რა. აი საიმერი ხომ მინდა რა, აბა ეს დამო. ეს შეჯამა მას. ა? გინა იმება ხო, საცხა ამერიკაში კი შეჯამა ერთა ეს მანქანა თვითონ შეჯამა თუ რა თქო, მაგრამ მე ეს ოდები ხო როი შეჯამა მას. ა? ისე მეწყობარა მე. არა, ნაჯამობის. მეწყობარა მე. არა, ნამდვილად ვიარები, კაცი. არა, ნამდვილად სისუსტე, ნამდვილად გეტყობათ, მინდა გითხრათ. ანუ ესე ეს სოფლის მანქანები შეიძინეს და ამის გამო მოგიხსნეს დახმარება, ხო? აბა წაუნძანეთ, გაჩვენეთ ეს რა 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 შეიძინეთ. მოგდანიდან. აბა ხედავ. ა. ეს ნივა შეიძინე. ნივა. ეს თქვენთვის შეიძინეთ, ბატონო გურა? ეს ჩემთვის. და ის თქვენი მეუღლისთვის? ჩემი მეუღლისთვის. სავეცკი. ხო. იმით ახაც ცოტა უფრო კაი სოფლებში დავდივარ. ამით ცოტა მაგალთიან სოფლებში დავდივარ. ამ ნივით. აა. ხო. ანუ ფირმებს არ იყენებთ სოფლში სასიარულოდ? არა, ვერ ვიყენებთ, ვერა. ეს ქალაქისთვის ყავთ. მინიმუმ ერთ წანამდე ბენზინი მინდა თვეში. ეს არ ვარ დასახმარებელი? აა, კი, ნამდვილად. ამ ერთონაც ყიდვა არ უნდა კაცო. აა. ნამდვილად ასია რა უყო ნამდვილად ანუ თქვენ ჩემზე მეტი მანქანები ყავთ კაცო და ტოიოტები და ეგენი და მაგარი კლასი ჯიპები კაცო და იმათ აქ დახმარება კაცო და შენ მოგიხსნეს მე შეერე კაცი დევიარები აგერ და მომიხსნეს დახმარება ანუ თქვენ მოითხოვთ ბატონო გურამო დახმარება აგიგინდა მინდა რომ ამიდგინო რა გინდა რომ აგიხსნიონ დახმარება მინდა კაცო აბა დახმარება ის არ უნდა კაცო ისარო. ანუ ეს არაფერშუაში არ არის, ხო, ორი მანქანა? ეს არაფერშუაში არ არის, კაცო, ესე უმეტესად ნიყენია ხო მე. ყოველდღე გელვადარებ ამას კაცო. დამდილად ვარ დასახმარებელი ადამიანი. მოითხო რომ აგიძლე დახმარება. მინდა დახმარება მკითხება საუბარი. ნებო და იმენი მაქვს თქვენ იქნება დამინიშნოთ დახმარება ამ დაჭირებულ ადამიანს. აი. და იმეთი ის მინდა კიდე მეტი უკეთეს. ხალე ვიპოსკისაც ამისაც გამოშვებას. ლექსუსი ახალი ვიპოსკი. ახალი ვიპოსკი მინდა რომ შევიძინო. აა ეს აღარ მოგწონთ. არა, არა, არა და ეს დახმარების ფულსაც რომ დავამატებ ერთი მოორეს. ხო. მე გონია მალე მოვაგროვებ. მე თქვენ როგორც ვიცით ბატონო გურამ გონი ფუტკარის ყავთ, ხო? კი, კი, ბატონო, თავიზით მოფრინდე. თავიზით ბზიკები გასვა. მე არა, მე ბზიკებს უძახი, მაგრამ თავფაზე მე ხომ ეტოდა. ხო, ანუ ეს არაფერშუაში არ არის, ხო? ეს თავისით მოფრინდენ. ეს ფუტკარი მოფრინდენ თვითონ. ამას აიცოდე მე რომ დასახმარებელი ვიყავი და მიტომ მოფრინდები, აი მე მაგრამ პადერასკები დავაქცევე სახლები ახლა არ უნდა დავწერო რომ ადამიანი სტომა რომ სკამი ხომ მომიატოდა ისევ ქენი მე მივატოდე მას სკები ძა დაანტალი ახლა მე ჩემი ინტერვიუ ამიტი და თუ დამხმარებით კარგს იზავთ რა კარგად ზანდებოდი კარგად იყავით წავედი მე ჩემს